კრეატივი არის ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი რამე, რაც შეიძლება ბიზნესმა გააკეთოს და ძალიან ცოტა ბიზნესი აკეთებს ამას, რაც იმას ნიშნავს, რომ ვინც ამას დროზე ადრე მიხვდება, უფრო მარტივად მოიპოვებს უპირატესობას. სულ ყველაფერი ძალიან იცვლება და ყველა სახის ინფორმაცია გქონდეს, რომელიც გჭირდება, რომ გადაწყვეტილებები მიიღო, ბევრი დროის ინვესტიცია საჭირო. სულ უფრო რთულია, რომ შეგამჩნიონ და მე მგონია, რომ ეს კურსიც პირველ რიგში მაღაზი იქნება ორიენტირებული, რომ როგორ არ დარჩე თამაშს გარე და პერიქით როგორ იყო თამაში შიგნით ყველაზე აქტიური მოთამაშე. როგორ შეიძლება გამოიყენო შემოქმედება იმისთვის, რომ შენი ბიზნესისთვის რაღაც კარგ წყაროდ აქციო, მინიმალური ჩადო მაქსიმალური მიიღო, ყურადღება მიიპყრო, საინტერესო იყო, რელევანტური იყო და რაც თავარი არამოსაწყენი იყო როგორ შენ სხვებისთვის, ასევე შენთვის როგორი არამოსაწყენი იყოს სამუშაო გარემო.